ქრისტიანი რომ ლოცულობს, ის ლოცულობს როგორც ღმერთის შვილი. ჩვენ ყველანი როგორც ღმერთის შვილები ისევ ლოცულობთ. უმაღლესი ქმნილებანი, ღვთის მსგავსი, რომელიც მის მარჯვნივ დაჯდება, თითოეული ჩვენგანი თუ ცხონდებით. ამავე დროს ვაცნობიერებ ჩემ დაცემულობას, ჩემს ეგოიზმს, ანგარებას, სიამაყეს, ასე შემდეგ, ამ დაცემულობის გაცნობიერებით ველაპარაკები ღმერთს, მაგრამ ველაპარაკები არა როგორც რაღაც გაუბედურებული არსება, არამედ როგორც შვილი, უძღები შვილი გნებავთ ასე, რომელმაც დააშავა, მაგრამ მაინც შვილია. და თან ჩვენ ღმერთს ველაპარაკებით, რომელიც არის ტრანსცენდენტულიც, ანუ სამყაროს მიღმიერი, ეს რას ნიშნავს? პრაქტიკაში. ილაპარაკე რამდენიც გინდა, შენ ღმერთს ხმას ვერ მიაწვდე. ვერ მიაწვდენ და მორჩა. რაც არ უნდა გააკეთო, შენთვის შეუძლებელია სასუფეველში შესვლა. ერთის მხრივ, მაგრამ მეორეს მხრივ, ის მოვიდა ადამიანად და გახდა ტრანსცენდენტული, როგორც ფილოსოფოსები ამბობენ, ტრანსცენდენტული გახდა იმანენტური, ანუ შეგრძნებადი, ჩემს ისი ახლოს მოვიდა, როგორ ახლოსაც არაფერი არ არის ამ სამყაროში. ერთის მხრივ ღმერთი არის აბსოლუტურად შორს, ისე შორს, რომ ჩემთვის შეუძლებელია მასთან ყოფნა, რაც არის სასუფეველი, ანუ სასუფეველი ღმერთთან ყოფნა და ეს არის შეუძლებელი, მაგრამ ამავე დროს მოვიდა ისი ახლოს თავისი განკაცებით, რომ ჩემს სიცოცხლეთ იქცა და ჩემს გულზე და სულზე და რა ვიცი, ყველაფერზე უფრო ახლოს არის, ის ჩემში დამკვიდრდა. და მე რომ მას ველაპარაკები, არცაც წასვლა არ მწიდება და მე ეს წოდვილი, ნაგავი ზეცათ მაქსია, იმიტომ რომ ჩემში ინება დამკვიდრდება მან, მამამ, ძემ და სულიწმინდა. და ეს მოხდა იმიტომ, რომ ის მოვიდა ადამიანად და ადამიანად არა პასიურ ადამიანად, არამედ მღვდელმთავრად. ეს ნიშნავს ორ რამეს. ჩემი ცოდვების გამო თავის შეწირა და თვითონ მოკვდა, ანუ გამამართლა, შენი ცოდვები თეოდორე ჩათვალე აღარ არსებობს. არ არსებობს შენი ცოდვა. არ ჩაგიდენია ცოდვა, გამართლებული ხარ. ეგ ერთი და მეორე. მიუხედავად ასეთი მდგომარეობისა, სამწუხაროდ კვლავ სისუსტეს ვივლენ და მუდმივი მეოხია ჩემი. ერთხელ კი არა, მუდმივი მეოხია ჩემი ღვთაებრივი სამართლიანობის წინაშე. სულ მუდამ მეოხია.